Etiliya, magra. Როგორ მოხდა აღდგომა? Რა არის საჭირო მისათვის რომ აღდგეს ქრისტე? Სიკვდილი. Სიკვდილი საჭირო ყოფილა. ღვთისაგანაა სიკვდილი. Უნდა მოკვდე რომ აღდგე. Ნახეთ რა საოცრებაა. სიკვდილის გარეშე ვერ აღდგება. ეხლა გეკითხებით, გვინდა ჩვენ სიკვდილი? რომელ თქვენთვისაც უნდა და ესწრაფი სიკვდილს? რა გააკეთა ქრისტე? ჰელი თავისი კაცობრიობა, კაცობრივი ცხოვრება, კაცებრივი აქვეყნა მისი ცხოვრება,
სიკვდილისკენ სწრაფვა იყო. წინასწარიც ნებაყოფლობით უნდა მომდარი. რომელჩვენთაგან სურს ნებაყოფლობითი სიკვდილი. მაგრამ ქრისტეს რო სიკვდილი უნდა და სურდა და გადაწყვეტილი ჰქონდა და განსაზღვრული ჰქონდა და მისცემული ჰქონდა ღვთისაგან, საინტერესოა რისთვის უნდოდა მას სიკვდილი. ხო ვიცით რისთვის უნდოდა სიკვდილი და რისთვის მოკვდა ქრისტე. Rahat mizani konda da sahne. Diyadi mizani. Ra diyadi mizani iqo es. Es iqo diyadi mizani svata gamoxtisa. Helikasobriobis gamoxtisa, gadarchenisa da gabedniyerebis. Magra mamavedros mokhda ქრისტეს ასეთი თავგანწირვით სხვათათვის ლაპარაკობ ქრისტეზე როგორც კაცზე, სრულ კაცზე და არა ღმერთზე. სრული კაცი და მან კაცმა ეს თავისი კაცებრიობის სიცოცხლე სხვათათვის, ანუ ჩვენთვის მთელი კაცობრიობისთვის გასწირა. მიაღწია თუ არა მისას ღმერთს და კაცმა იესო ქრისტე. გამოუვიდა თუ არა მას ის, რაც ჰქონდა ჩაფიქრებული. როგორ ფიქრობთ? მიაღწია მიზანს და გამოუვიდა კიდევაც, რადგანაც მისი სიკვდილით და გრეთით აღდგომით მანამდე გაბატონებული სიკვდილი და მანამდე გაძლიერებული და შეუვალი ჯოჯოხეთის ჭენი დაირღვა და განადგურდა და კაცთათვის სამოთხის კარი გაიყო, სასუფევლის კარი გაიყო. აი ეს აღესრულა ჩვენ ყველას გზამოგვეცა ხსნისა და გადარჩენისა. მაგრამ კიდე რაღაც გააკეთა თავად ქრისტესთვის, როგორც კაცისთვის, რომელიც მან თვითონ აღიარა და უთხრა მოსწავლეებს, როდესაც გამოესხა: აბა, თუ გახსოვთ რა უთხრა მან, აი ამ დიადი მოქმედებით, აი ამ თავგანწირვით, მამის დავალების შესრულებით, თავისი ნებით, სიკვდილის მიღებით, შეურაცხყოფის მიღებით, გამძაბლებით, ჯვარზე გაკვრით, საშინელი ტანჯვით, რა მიიღო თავად იესო ქრისტე როგორც კაცმა? რა თქმა უნდა, ვისახსოვს, გაგახსენებთ მან ასეთი რამ თქვა, როდესაც გამოეცხა და მოსწავლეებს: მომეცამე ხელმწიფება ქვეყანას აზედა და ცათაში. ასე იყო თქვა. იესო ქრისტეს, როგორც ღმერთს, მუდამ ჰქონდა ხელმწიფება მთელ სამყაროში, ქვეყანას აზედა და ცათაში. ეს ნამდვილადაცია, ხო? როგორც ღმერთს, მაგრამ როგორც კაცი, სრული კაცი, ჩვენსავით კაცი, ოღონ ცოდვების გარეშე, ჩემს ფაევრი ბუნებას შეუერთდი და როგორც კაცსაც მომეცა ხელმწიფება ქვეყანას აზედა და ცათაში. ღმერთი სრული და კაცი სრული. ჩვენი უფალი იესო ქრისტე. მაგრამ კიდე რა აღესრულა ამის შედეგად? ქრისტეს ასეთი დიადი მოქმედების შედეგად,
თავისი მეფობლობით თავ განწირვის შედეგი თავის დადების თავის დატანჯვის შეურაცხყოფის სატანის შედეგად რა აღესრულა კი ჩვენთვის აღესრულა სწავლება ცოდნა შევიძინეთ ქრისტეს მაგალითი ჩვენთვის არის მაგალითი იმისა თუ როგორ გადავრჩეთ ჩვენ როგორ გადავრჩეთ სიკვდილს ანუ როგორ მოუკვდეთ ნებაყოფლობით საკუთარი სულის გადარჩენისათვის საკუთარი ცხოვრების დაცემული ბუნების მოგდინებისა და სულის კვდრეთით აღდგომისათვის ანუ ყველა ჩვენ საგანი ქრისტეს გარკვეულ წილად უნდა ვემსგავსოთ მისი კვალში მიყოლეთ ქრისტე მოკვდა მთელი კაცობრიობისათვის ჩვენ კიდე დაცემული კაცობრიობისათვის კაცობრიობისათვის რომელსაც გზა ჩაკეტილი ჰქონდა სასუფევისაკენ და ჩაკეტილი იყო ჯოხეთში გარდაცვალების შემდეგ და ახლა ქრისტეს დიადი მისიის აღსრულების შემდეგ ყველა ჩვენ თაგანს გვევალება თუ გსურს სული გადავირჩინოთ სულები გადავირჩინოთ გავბედნიერდეთ გავხდობა მივიღოთ ანუ რომ შეგვეძლოს ქრისტესავი თქვათ თვითონ ჩვენ თაგანს მოგვეცემა განხრთობა და შეგვეძლება ვთქვათ ქრისტესავი როგორც კაცემ ადამიანებმა მომეცამე ხელმწიფება ქვეყანასა ზედა და ცათაში მოგვეცემა ეს ხელმწიფება თუ კი არა კაცობრიობისათვის არამედ საკუთარი დაცემული სულისათვის მოაგდინე შეურაცხყო დაფლა ჯოჯოხეთამდე გასწირავ შენს დაცემულ ადამიანურ ღალატიან ბუნებას და აი ამ გზით, აი ამ საშუალებით მოხდება ჩვენი სულის, ჩვენი სულების, უკვდავი სულების კვდრეთით აღდგომა სასუფეველში დამკვიდრება და დიადი მიზნის აღსრულება განხრთობა ამინ მე თვითონ მომეწონა ჩემი ქადაგება ეს უბრალო საუბარი არის აღსასრულებელია Ну, это сейчас. Ну, это сейчас. Ну, это сейчас.